განადგურებული მტკიცებულებები და გამოძიების გულგრილობა 12 წლის ანა იანუშაიტეტეს ბურუსით მოცული გარდაცვალებიდან ერთი წლის შემდეგ ისევ გაურკვეველია რა ვითარებაში გარდაიცვალა არასრულწლოვანი და რა მოხდა საბედისწერო დღეს დიდ დიღომში. იურისტებმა და ანას დედამ სახალხო დამცველის დასკვნა გაასაჯაროვეს, რომელშიც გამოძიების არაეფექტურობასა და დაუდევრობაზეა საუბარი. ოჯახი ამბობს, რომ გამოძიების გულგრილობის გამო ყველა მტკიცებულება განადგურდა. ამ დრომდე არ არის შესწავლილი შემთხვევის ადგილიდან ახლოს მდებარე ვიდეო კამერის ჩანაწერებიც. კიდევ რა წერია სახალხო დამცველის დასკვნაში, ჟანა აკოფაშვილი გვეტყვის, ის ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში. გისმენ ჟანა. დიახ, სახალხო დამცველის დასკვნაში პირდაპირ ნათქვამი, რომ 12 წლის ანას გარდაცვალების გარემოებები გამოუძიებელი, მტკიცებულებები კი დაზიანებულია. ანა იანუშაიტეტეს დედა და იურისტები ამბობენ, რომ გამოძიებამ ამ ერთი წლის განმავლობაში არაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ამ საქმეზე ობიექტური შედეგი დამდგარიყო. ამ საქმეზე გამოძიება თავიდანვე, რომ არაეფექტურად მიმდინარეობდა, ამაზე მათი თქმით ის გარემოებას მეტყოლებს, რომ გამოძიებლებმა არ შეისწავლეს შემთხვევის ადგილი, არ ამოიღეს ტერიტორიაზე მდებარე სათვალთვალო კამერის ჩანაწერები და ზოგადად ამ საქმეზე გამოძიება იმდენად გვიან დაიწყო, რომ ყველა გამოძიებისთვის საინტერესო და საჭირო ყველა მტკიცებულება მათი თქმით უკვე განადგურებული იყო. 12 წლის ანას დედა გამოძიების პასუხისმგებლობაზე და მათ გულგრილობაზე საუბრობს და საქმეში უცხოელი ექსპერტების ჩართვას ითხოვს. ციფრული სურათების გადიდების შედეგად ეს მოგვეწოდა სადღაც 10 დღის უკან, ხედავთ რომ ბავშვს ყელზე აქვს მიყენებული, ყელის არეში აქვს მიყენებული პარალელური ჭრილობები ბასრის საგნით. არ იქნა დროულად ეს ნანახი რა ბასრის საგანი იყო, რა შეიძლება ყოფილიყო, არ მოიძიეს ეს საგანი. დღემდე არ გაგზავნილა ანის ტანსაცმელი ექსპერტიზაზე, არ გაგზავნილა ასევე ფოტო ექსპერტიზაზე ის სურათი, სადაც ბავშვის მარცხენა ხელში ჩანს, ფრჩხილში ჩანს გაჭედილი შავი თმა. სახალხო დამცველმა მოამზადა დასკვნა, პირდაპირ წერია, რომ გამოძიება თავიდანვე მიმდინარეობდა არაეფექტიანად, დროულად არ იქნა ჩატარებული სწორედ ის სათანადო საგამოძიებო მოქმედებები, რის შედეგადაც შესაძლოა გამოძიების პროცესში მოგვეპოვებინა მნიშვნელოვანი მტკიცებულებები და რომელთა ჩაუტარებლობამ ან დაგვიანებით ჩატარებამ შესაძლოა გამოიწვია გამოძიებისათვის მნიშვნელოვანი მტკიცებულებების განადგურება და შესაბამისად საქმის გარემოებების დადგენას შეუშალა ხელი. დღემდე საქმეში ჩართულები არიან მხოლოდ ქართველი ექსპერტები და მხოლოდ ისინი ატარებენ შესაბამის მოქმედებებს. სამწუხაროდ უნდა აღინიშნოს, რომ გამოძიების საწყის ეტაპზე დაშვებული ხარვეზების გამო გამოძიების დაწყებიდან ერთი წლის შემდეგაც გამოძიებას განსაკუთრებული ხელშესახები შედეგებისთვის არ მიუღწევია. 12 წლის ანას ოჯახი მომხდარის პირველივე დღეებიდან საუბრობს იმაზე, რომ გოგონა მოკლულია, რადგან მას სხეულის არეში მრავლობითი დაზიანებები ჰქონდა მიყენებული. ზუსტად ერთი წელია უკვე ანა იანუშაიტეტეს საქმეზე გამოძიება დამამძიმებელ გარემოებაში შადენილ განზრახმკვრელობის მუხლით მიმდინარეობს, თუმცა ამ დრომდე გამოძიებას მთავარი აჭმიტანილი დაკავებული არ ყავს.